რათაც ვიმარით ევრები, მაინც სიყვარულს ვპირდება. ტიროდნენ ქრიზანთემები, ტიროდნენ. გული თავისას არ იშლის, მაინც სიყვარულს დაეძებს, ქრიზანთემების მორევში დაგეწევ. არ ვიცი დღეიდან ვინ უნდა მიყვარდეს, ან ვინ ღამ მომიდანს უთვალავ მიხაგებს. ჩვენ შორის ჩამდგარა გულცივი კედლები და მაინც არ ვიცი, და მაინც გშორდები. გზა და გზა და მედევნება, ევკალიპტები, კენტები, გული მაქვს მოსადევები, ვბერდები. გული თავისას არ იშლის, მაინც სიყვარულს დაეძებს, ქრიზანთემების მორევში დაგეწევ. სულ შენი ბრალია, ტირილით თუ კვდები, სულ უკან გიბრუნებ, ყვავილებს უქლებლივ, ენძელებს, შროშანებს, გვირილებს მიხაგებს და მაინც არ ვიცი, ვინ უნდა მიყვარდეს. მადლობა. თინათინი, დიდი მადლობა თინათინს, ასე ვთქვათ, ბრწყინავდა პირდაპირ და ვნახოთ ეხლა ხმის ტემპს როგორ შეაფასებენ. ეს სიმღერა ბოლო პერიოდში საკმაოდ პოპულარულია ჩვენს რადიოში და ძალიან კარგად მაქვს ყურში ჩამჯდარი და ანუ შეიძლება მაგის ბრალიც იყო, მაგრამ არ იყო მაგის ბრალი, იმიტომ რომ არ იყავი ამ სიმღერისთვის მზად. შენ გადიხარ ხოლმე წინა ნომრებში, აი მუსიკალური რაღაცა უფრო ვიზუალით, დადგმით, ცეკვით და ეს ძალიან კარგია, მაგრამ აუცილებლად უნდა მიაქციო სიმღერასაც ყურადღება და მინდა რომ უფრო მობილიზებული იყო, როდესაც მსგავსი ტიპის სიმღერას ასრულებს, სადაც არ არის რაღაცა ცეკვა და ისინი. ის ცეკვა და ისინი რა კარგია. ცეკვა და ტაშბანდური სადაც არ არის. ნუ ბევრი ლაპარაკის გარეშე დღეს დაგიწერ 800. 8 ქულა, 8 ქულა ნინოსგან, მაკა უნდა მოვისმინოთ თქვენი ნუ მე პირველად მოვისმინე სიმღერა. მინდა გითხრათ, ნუ მე დღეს რადგან მოწვეული სტუმარი ვარ, ვიქნები კეთილი და დავწერ უმაღლეს ქულას, დავუწერ ყველა მონაწილეს, მაგრამ იცი რა მომეწონება, ისეთი კოსტიუმი გაცვია, რომ მომეწონებოდა რაღაც რუმბას ელემენტები, რომ ჩაგერთო და რაღაც კეცეკვა ან რაღაც მსგავსი, იმიტომ რომ აკეთებს ხოლმე ასეთ რაღაცებს. ხო და აი დღეს რატო გამოტოვე ეს ამბავი? რაღაც მიზეზი გექნებოდა, მაგრამ დღეს ნელები იყო და ამის გულისთვის მე არ დაგაკლებ. ქულას და 10 ქულა მშვენიერი, დიდი მადლობა მაკას. ვახო. ძალიან კარგი იყო. მე არ მაქვს ეს სიმღერა გამჯდარი ყურში, მაგრამ ვიცი ვინც ასრულებს და დიდად ხო, მოდი არ ვილაპარაკოთ ბევრი ცხრიანი მინდა დავწერო დღეს. 9 ქულა, მშვენიერი, ესე იგი 8, 9, 10, 11 არა, რაღაცა აქ უტრიალებ. ხო, პირველ რიგში მე მაკას მინდა ავუხსნო, თუ კი არა აქვს ეს ყველა გამოსვლა. ნანახი, ხან არის მაია წნეთელი, ხან ვალერი ლეონტიევი. კი ეს არის ფჩელა მაია და ასე შემდეგ. სულ რაღაც ფჩელა მაია, ხო იყო ასეთ რაღაც. ხო. რა ვიცი, მე რა ვიცი, ჩემი აზრით მაინც მიუხედავად იმისა, რომ რაღაცები ნინომ შენიშვნები განაცხადა, მე ცხრიანს დაგიწერ დღეს. ესე იგი მშვენიერი, ორი ცხრიანი, ერთი რვიანი, ერთი ათიანი. მშვენიერი შეფასებაა წარმატებები თინათინს. აპლოდისმენტებით გავაცილოთ და ასევე შევეგებოთ აპლოდისმენტებითვე გიორგი დავტკირიძეს. მოგესალმებით.